ძველებს უთქვამთ, სწავლა სიბერემდეო. კი ბატონო, გეთახმებით, მაგრამ ცოტას დავამატებ. იცით რა არის, საერთოდ სულაც არ არის საჭირო, რომ მოსწავლე იყოს ყოველთვის მასწავლებელზე უმცროსი. ხანდახან პირიქითაც შეიძლება. მასწავლებელი იყოს უმცროსი და როგორც ჩემ შემთხვევაში მოსწავლე უფროსი. ერთ-ერთმა ამას წინებზე აჭარული ილეთები მასწავლა. დიახ. შეეგებეთ. გვანცა ბერუაშვილი, სოფო, ცხადაძე და საბა ჯაფარიძე. ხოთ. ისტორია ხელები. ბიჭებს როგორ უჭირავთ, ეს გოგოურია. ბიჭები ესე ხო ცოტა? და ესე აკეთებ რაღაცებს? მართლა? ესეც აკეთებ? მეც. და რა მაგრა გავაკეთე. ის აჭარული რომ მასწავლე, ხო იცი? კარგად დაამუშავეთ? ნუ აბა რა. აი. ამას თქვა. მე გადავება. გაზრდილ ხართ გოგოებო? ვერ გიცანით რა. თან აიცი რა ეს არაჩვეულებრივი უკრაინული სამოსილო გაცვიათ. სულ სხვანაირები ხართ, იმიტომ რომ მე მაინც თეთრ ჩოხებში მახსოვ ხართ და აი ჩოხიანი გოგონები პირველად ყავს დღეს ასე ამ ჩემ პროექტში. თან ისე გაზრდილ ხართ, რომ ეხა ეს გზელსახელოებიანი თეთრ ჩოხები ალბათ უკვე კარგად აგაქვთ, ხო? ცოტა დიდი გვაქვს. ისევ დიდია? თუ რაღაცა მათხოვეთ ხო მე? აუცილებლად. რა კარგია, შენი და სად არის ბიჭო? ჩემი და ამცეკვას არც ეკვას, აი მაყურებელში. აა, შენ უბრალოდ გვიგვინი და ჯეკი კოკომანდა? უკან რაღაც ნაცნობი ზახეები არიან და ვინ არიან ესენი, რაც საიდან ნაცნობია ნეტა? დაქვია ამას წანეში როა. პუსკა. პუსკა მასწავლებელი ხო? გამარჯობა პუსკა მასწავლებელო. გამარჯობა. როგორ მზადდებით? კარგად, მადლობთ. ამ მიხარია რომ მომზადდით კლავაც. მე ჩვენ ძალიან გვიხარია. გაზრდილან ბავშვები? კი, კი და გალამაზებულან კიდე უფრო. და თქვენ რა რამდენი ხანია სულ ამაზე რა? მადლობთ. შენ ძალიან ლამაზი ხარ დათო. მადლობა. შენც ლამაზე სადა გაქვს ეს აი ეს ეს. და ეს. სავიზიტო ულვაში. როგორი ცეკვები უფრო გიყვართ? ნელები თუ ჩქარები? ჩქარები. აი, მე არ მიყვარს ჩქარები. მე მიყვარს ზედა ნელები. ჩემთვის აი მაინც სიმდი. იარე. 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 ჰაჰა, ხადახან უკანაც სადიკა იგე? წავიდა, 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 წავიდა. წავიდა, წავიდა. წავიდა, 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 წავიდა. ნუ მე ის აი, მაგრამ ხაზი არ გამომდის მარტოს. მარტოს არ გამომდის. სიმდი შეგარი ხო ის ყველაზე რთული. ხოლო აქ ახლოს ვინც ადგას ცენტრთან ესე დადის და თან არ უნდა შეგეტყოს რომ დადიხარ, უნდა ეს უნდა იყოს და ის გარე მეწოდება ყველაზე მაგრა. გარე ვინც ქიდნაპიზე ვინც დადის რა. აქ რო არ უნდა შეგეტყოს რომ დადიხარ, გაიგე? წარმოი რა ვარია ხა ეს რა ვარია? აი აქ რა ვითომ არ დადიხარ? ნელი არა ვი? აბა მოდი გავაკეთოთ. მოდი, დავდექით. მე და შენ დიწრეზე თორე გოგოები ცოდები არიან, მიდი. შენ იქიდან დავდექი მე აქედან. მოდი, შუაში. აკა, ეს. დავდექით. აბა მასწავლებელო, დათო მასწავლებელო, ვის აი თუ ყურებთ, რომ არაგვერიოს. აიციეთ. თითის. ავიციეთ. უი, მე რო ვიდგე არ შეიძლება. ავიციე. და მანძი. საბა და გვანცა უკან. სოფო და დუტა წინ. აი ესე გევარ, ეხა აღარ ვარდები. წავიდა. 8 და 1 2 3 გადასარევი ტაშუნდა ამას 6 7 8 და 1 2 3 4. ბინერვიულე. ეგ არის, სულ ეგ არის? კი, უნდა ეხა ცოტა ხარ და ცოტა წრეზე მოგიწიასია. რა კარგია, მე თუ დავდგები მეორე ვიდგები ხოლმე. მოკლედ სანამ ცეკვაში ვთავაზებთ ჩვენს ტელემაყურებელს, აუცილებლად მინდა ჯერ დაგპატიჟოთ. საბურთალოზე არის ძალიან მაგარი მულტიფუნქციური გასართობი კომპლექსი, რომელსაც მეჯიქ სიტი ქვია. აი მანდ წავიდოთ ყველანი. გავერთოთ მაგრად.
და კიდევ ერთი ფასაჩინოებისთვის ერთ კალათს შემოვიტანე ხოლმე. არაჩეულებრივი ლოკომოკოს ნაკრები. თუ გაგიხარდა. მაშინ ვიცეკოთ. კარგი, ვიცეკოთ. ცეკვა ეძღვნება ჩვენს უკრაინელ მეგობარ ხალხს. ჩემო, გობძადი, გობძადი, რა მორიგებული კაცი ხარ. არა და სცენაზე რა ცეცხლი დაანთეთ. გთხოვთ, ყველანი, აპლოდისმენტები. როგორი გაღიმებულები თქვენ ხართ, ეხლა. მინდა რომ უკრაინის ბავშვები ყველა ესე იგიმებოდნენ დღეს. ხვალ, ზეგ, მაზეგ და მომავალში სულ. მშვიდობა უკრაინას. მადლობა დიდი. მადლობა სოფიშვილებს, მადლობა ყველას. მასალებლებს და განსაკუთრებით ჩვენ დიდი მადლობა გვაქვს.